მოგესალმებით. Დღეს ჩემი რუბრიკით მცენარეების მეგობარი ვიმყოფები თბილისში არსებულ ერთ-ერთ სასტუმროში, რომელსაც ამშვენებს მწვანე კედლები. მწვანე კედელი არის ვერტიკალური გამწვანება, რომელიც მსოფლიოში არის ძალიან ტრენდული და ძალიან მიხარია, რომ უკვე ჩვენს ქალაქშიც ანემონემ არაერთი პროექტი განახორციელა. Მე პირადად ძალიან გულშემატკივრობ ამ პროექტს, რადგან დამეთანხმებით, რომ გარდა იმისა, რომ ვიზუალურად არის ძალიან ეფექტური, ეს კედლები არის ძალიან ქმნიან ძალიან ჯანსაღ გარემოს, რადგან აქვთ უნარი გამოყონ დიდი რაოდენობით ჟანგბადი, ასევე თბო იზოლაციასაც უზრუნველყოფენ და ამცირებენ ხმაურსაც. Უფრო დეტალურად კი ჩვენს საყვარელ პროექტზე ვესაუბრები ანუკას, დილა მშვიდობის ანუკა, რომელიც შექმნის დღიდან ზრუნავს ამ კედლებზე, ქმნის და შემდგომ უკვე ზრუნავს კედლებზე. და ანუკა, ტექნიკურ მხარეზე რომ მოგვიყვე ჩვენი კედლების შესახებ. დილა მშვიდობისა, მიუსალმები მაყურებელს. ჩვენს ტექნიკურ მხარეს რაც შეეხება, ეს არის ჩვენი ვერტიკალური მწვანე კედელი, რომელიც როგორც ხედავთ შედგება პიქსელებისაგან. თითოეულ პიქსელში ხვდებით ორ ქოთანს. მე უკვე შიგნით არის დამონტაჟებული საკმაოდ დახვეწილი წყლის სისტემა. ეს წყლის სისტემა აგებულია ზიარ ჭურჭლის პრინციპზე, რაც საშუალებას გვაძლევს ყველა ქოთანთან თანაბრად მივიდეს წყალი. და ბოლოს უკვე ჩვენ ვართ მშვიდად და ვიცით, რომ ყველა მცენარე ნამდვილად მორწყულია. რაც შეეხება უკვე კიდევ ვიყენებთ აუცილებლად აღსანიშნავი, ვიყენებთ ტაიმერებს. საჭიროა მხოლოდ გადავწიოთ წყლის ონკანი და შეგვიძლია ვიცოდეთ ნამდვილად, რომ ბოლომდე მოირწყა, გაითიშა და რაც ფიქრობ, რომ არის ანუკა ძალიან კომფორტული, განსაკუთრებით მაშინ, როცა არ გვაქვს ამის დრო, რომ ინდივიდუალურად მოვწყათ ყველა მცენარე. ეს კედელი იძლევა იმის საშუალებას, როგორც აღნიშნე, ტაიმერით ჩაირთოს. რაც შეეხება ანუკა მცენარეების სახეობებს, ანუ როცა შეგვიძლია, რომ ინდივიდუალურად მოვწყათ ქოთანი, შესაბამისად შეგვიძლია, რომ უფრო მრავალფეროვანიც იყოს მცენარეები. კიდევ რას გვეტყვი ტექნიკურ მხარეზე, უფრო ისე აღქმადი, რომ იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, ვინც ახლა გვიყურებს. კიდევ აუცილებელია, როდესაც ჩვენ ვახდენთ ამ მცენარეების და თითოეული ჩვენი კედლის მონიტორინგს, მოვდივართ, ვხედავთ მაკვირდების ყველა მცენარეს, ყველა ქოთანთან აუცილებლად მივდივართ, ვასუფთავებთ, მექანიკურად ვაცლით დაზიანებულ ნაწილებს, ფოთლებს, ღეროებს. შემდეგ უკვე თუ ხედავთ დაზიანებას, მავნებელ დაავადებებს, თუ შეინიშნება ამ მონიტორინგის დროს, აუცილებლად ჩვენ თვითონვე ამ პრობლემების აღმოფხვრაზე ვმუშაობთ. შეიძლება იყოს შესაძლებელი მთლიანად მცენარეც და ამაში გვეხმარება უკვე ჩვენი სათბური, რომელიც გვამარაგებს ახალი მცენარეებით და მუშაობს ჩვენი მწვანე კედლების განახლებაზე. და თუ საჭიროა და ხშირად საჭიროა ხოლმე უკვე საკვები ელემენტების დამატება და წყალთან ერთად, ამასაც აუცილებლად შეითვისებს ჩვენი მცენარეები და ხდება ძალიან ლამაზი. მეთანხმები, ანუკა არის ძალიან ლამაზი და მშვენიერი და ნამდვილად ძალიან საჭირო ინფორმაცია თქვი. აქვე ვეტყვი ჩვენს მაყურებელს, რომ ძალიან გვინდა ხოლმე, რომ ეს მივიტანოთ, ეს ინფორმაცია ჩვენს მომხმარებლებამდე, ადამიანებამდე, რომ როცა შეიძენთ მცენარეც, არ ნიშნავს იმას, რომ მხოლოდ სჭირდება წყალი. აქვე აღნიშნა ანუკამ, რომ სჭირდება კვების მიცემა, პერიოდულად პრეპარატების მიცემა და ეს კედლებიც მოითხოვენ ამ ყველაფერს. შემდეგ ჩართვაში აუცილებლად გაჩვენებთ მეორე კედელს, რომელიც არის ექსტერიერში და აქვე ვიტყვით ანუკა, რომ ეს კედლები როგორც ინტერიერში, ასევე ექსტერიერშიც შეგვიძლია, რომ შევხვდეთ და გავაკეთოთ. ანუკა, რაც შეეხება ასევე კიდევ მოულას, გარდა იმისა, რომ აძლევთ სასუქებს და პრეპარატებს, ფორმირება რა სიხშირით ჭირდება, იმიტომ რომ იზრდებიან ხოლმე მცენარეები კედელზე? რა თქმა უნდა, ჩვენ მონიტორინგის დროს და დაკვირვების დროს ვხედავთ, რომ ძალიან გაზრდილია, ზოგი დაზიანებულია, ხდება ცოცხალი ორგანიზმია და ჩვეულებრივი მოვლენა და შესაბამისად ფორმირებას აუცილებლად, სხვა ფორმირება ხდება ყოველი მონიტორინგის დროს საჭიროებისამებრ. როგორც საჭიროა, ისე თუ მოითხოვს მცენარე აუცილებლად. ანუ როგორც ახსენე, ცოცხალი ორგანიზმია და მუდმივად საჭიროა, რომ მოხვიდეთ, ნახოთ, შეამოწმოთ და დამეთანხმები, აიც არა ჩართვას დავიწყებდით, ახალი აქ შვილი კი დაინახე და შენი ემოცია როგორ გაგიხერდა და ნამდვილად ყველა ნახვაზე მოაქვს ძალიან დიდი ბედნიერება და ემოცია თითოეულ ახალ შვილს, ახალ ფოთოლს. ანუკა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ესე აქტიურად ხარ ამ საქმით დაკავებული, ზრუნავ ამ წონებ და ვფიქრობ, რომ ეს არის ნამდვილად ის
გასარგებლოდა საჭირო პროექტი და როგორც უკვე ვახსენე, ძალიან გულშემატკივრობ ამ კედელს, რადგან ვფიქრობ, რომ ყველა სივრცეშიც შეგვიძლია რომ შევხვდეთ, აი საზღვარგარეთ გაჩერებებზეც კი ვხედავთ ქუჩაში, რადგან ამ კედელს როგორც აღნიშნეს, სწორედ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი დადებითი უნარი აქვს, რომ შეუძლია ძალიან დიდი რაოდენობით გამოყოს ჟანგბადი და ანუკა როგორც ვიცი, უკვე ბოლო წლებია ინტერიერში, პირადად სახლებშიც და ექსტერიერში ხვდებით, აი ამაზეც რომ გვითხრა. კი, ბინაში ჩვეულებრივად არიან მსურველები, ვისაც სახლში ესეთი ძალიან ლამაზი კედლის მოწყობა სურს და არის ესეთი ადგილები თბილისშიც და არა მარტო თბილისშიც, სადაც როგორც შიგნით, ანუ ინტერიერში აქვს მოწყობილი მწვანე კედლები, ასევე აი ნებზეც ძალიან ლამაზი. ნამდვილად ძალიან ლამაზია და ვისურვებდი, რომ ბევრ ადამიანთან შევხვდეთ მსგავს კედლებს. ანუკა, ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ ჩართვაში დაგიბრუნდებით და როგორც უკვე ვახსენე, გაჩვენებთ ექსტერიერშიც როგორ შეიძლება მსგავსი ლამაზი კედელი არსებობდეს დროებით. მადლობა ანის, ჩვენ მას მომდევნო საათში აუცილებლად დავუბრუნდებით, თუმცა ვინც ახლა შემოგვიერთდით, გეტყვით, რომ დღეს საუბრობთ ვერტიკალურ გამწვანებაზე, იგივე მწვანე კედელზე, რომელსაც უკვე ჩვენს ქალაქშიც ხვდებით და დღეს ვიმყოფებით თბილისში არსებულ ერთ-ერთ სასტუმროში, რომელსაც ამშვენებს ეს კედლები. პირველ ჩართვაში ვისაუბრეთ ინტერიერში არსებულ კედელზე, ვისაუბრეთ როგორ უვლით ინტერიერში ამ კედლებს და ახლა უკვე გადმოვინაცვლა ექსტერიერში და ძალიან სასიამოვნო, რომ ეს კედელი შეგვიძლია რომ ექსტერიერში ვიხილოთ და უფრო კონკრეტულად როგორ ვუვლით ექსტერიერში ამ კედლებზე, დაგვეხმარება და ისაუბრებს ნინა, რომელიც უკვე დილიდან ჩვენთან ერთად არის და დილო მშვიდობის ნინა, დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად და დიდი მადლობა რომ ქმნი და შემდგომ უვლი ანუკასთან ერთად ამ საოცარ კედლებს და ნინა, ჩვენ პირველ ჩართვაში ანუკასთან ვისაუბრეთ ინტერიერზე, როგორ უვლით ინტერიერში ამ კედლებს და არის თუ არა რაიმე განსხვავება ექსტერიერში მოვლასთან მიმართებაში? განსხვავება არის, აქ ჩვენ გვაქვს გამოყენებული სხვა ტიპის მცენარეები, რაცაც ინტერიერში არ ვიყენებთ. მოვლასთან დაკავშირებით, თუ ინტერიერში ვთქვათ, მოწყვეს რეჟიმი დაცულ გვაქვს, აქ ძირითადად ამინდზე ვართ მაინც დამოკიდებული, ვთქვათ წვიმის დროს ბუნებრივი არ გვიწევს მოწყვა, ასევე ტემპერატურასაც გააჩნია, ზოგჯერ მზიანი ამინდებია, ანუ სამთარში სხვა რეჟიმი გვაქვს, ზაფხულში სხვა რეჟიმი გვაქვს. ძირითადად ვართ ამინდის გარე პირობებზე დამოკიდებული. და აი სხვა მხრივ თვითონ მცენარეებსაც, მცენარეების განსხვავდება, ამათ ჭირდება თქვათ ნაკლები მოწყვა, თქვათ უფრო მზისმოყვარული ტიპები არიან, ამიტომ თვითონ ამ მცენარეებსაც სხვანაირი რეჟიმი სჭირდება. აქ ხედავთ ძირითადად სუკულენტებს, რომელიც შემიძლია არ აღნიშნო რომ არის ძალიან ლამაზი და რომელიც უძლებს ყინვას, ხო, ხშირად ამ კითხვასაც სვამენ ხოლმე, რომ რამდენად აი გარეთ თუ ტოვებთ მცენარეებს და აქ უნდა აღნიშნოთ, რომ არსებობენ ისეთი მცენარეები საბედნიეროდ, ეს არის ძალიან მრავალფეროვანი სფერო, რომელიც უძლებს ყინვას, თან რომელიც ახლა უკვე სიცივესთან ერთად ფერი ციცვალა და ნინა, რაც შეეხება გარდა იმისა, რომ მორწყვა განსხვავებულია ინტერიერ მცენარეებთან შედარებით, იქან უკვე მახსენა ფორმირება, პრეპარატების მიცემა, აქ რამდენად იყენებ მოვლის დროს ამ ყველაფერს? კი, აქაც ასევე ფორმირება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ფორმირებას თუ არ მიცვეთ, მე ეს ინფორმას დაკარგავენ, თუ არ გავაკეთეთ გასხვა მცენარეების, მე უკვე სხვანაირად იზრდება, ამიტომ სჭირდება ყოველთვის პერიოდულად გასხვა სჭირდება, ასევე შეწამვლა სჭირდება, იმიტომ რომ შეიძლება დაავადება გაუჩნდეს სეზონურად, ამიტომ ამისთვისაც ვიყენებთ სამწუხარო, ამიტომ ამისთვისაც ვიყენებთ პრეპარატებს, როცა საჭირო, როცა ხედავთ, რომ თქვათ ყავს მას რაღაც მწერები, რაც ბუნებრივია ჩნდება ხოლმე და ასევე სასუქსაც შეგვაქვს მოწყვის დროს სასუქი და მეტი. ესე იგი, აქაც ის პროცესი მიდის, აქაც ცოცხალი ორგანიზმია, როგორც ანუკამ უკვე პირველ ჩართვაში ახსენა და სჭირდებათ მცენარეებს მოვლა და ძალიან კარგია, რომ არსებობენ მსგავსი ადამიანები, ვინც მცენარეებს ზრუნავენ და ნინა, აქვე მინდა აღნიშნო და ჩვენს მაყურებელსაც უთხრათ, რომ ჩემთვის კიდევ ერთი საყვარელი
სახელი რაც არის და უკვე ალბეთ მიხვდით რომ ძალიან მიყვარს ეს პროექტი არის ის რომ მუდმივად გვაძლევს მრავალფეროვნების საშუალებას ანუ როგორც ხედავთ ახლა ვიზუალს ეს ყველაფერი შეიძლება რომ შეიცვალოს და ნინა ი თუ შეიძლება რომ გვაჩვენო რომ რა სისტემა უფრო აქმადი რო იყოს მაყურებლისთვისაც როგორ შეგვიძლია რომ ეს ვიზუალი რაც ახლა არის ეს ხა 15 წუთში შეგვიძლია რომ შევცვალოთ საერთოდ ნუ უფრო მეტი მაგრამ ხა აი ვიზუალურ ხარეს რაც შეეხება აქ ჩვენ ესეთი ამ სისტემაში ესე არის დაყენებული რომ ეს არის თითოეული ქოთნით თავსდება და თვითონ სცენარი არის ესე ცალცალკე ქოთნებში მოთავსებული ამიტომ ჩვენ შეგვიძლია რომ გადავაადგილოთ ხოლმე ესე მარტივად ქოთნები და ეს ვიზუალურ ხარეს შევცვალოთ ერთი და იგივე სცენარი შეიძლება რომ სრულიად სხვა ვიზუალი მივიღოთ დიზაინის მხრი და ერთი და იგივე სცენარი შეიძლება რომ სხვადასხვა კედელზე მივიღოთ აბსოლუტურად განსხვავებული ფორმა და ვიზუალი და ამიტომ შეგვიძლია რომ ფორტულია ეს პროცესი რადგან თითოეული ქოთანი ქოთნებით არის და ცალცალკე და შეგვიძლია ამათი ყოველთვის გადათამაშება ძალიან კარგი მხარე აქვს ნამდვილად ესეც რომ მუდმივად შეგვიძლია რომ ესეთი მრავალფეროვნება შევიქმნათ როგორც უკვე აღნიშნეთ ჩვენს ინტერიერშიც და ექსტერიერშიც ძალიან დიდი მადლობა ნინა ამ ინფორმაციებისთვის და იმისთვის რომ ხარ მცენარეების ერთგული მეგობარი და ამდენ სიყვარულს დებ და შრომას შენ საქმეში ჩვენს მაყურებელს კი მეტყვი რომ ვისურვებდი რომ რაც შეიძლება მეტადგილას სადაც კი შეხვალ ჩვენს ქვეყანაში ყველგან ნახო დიდი სურვილი მაქვს ვერტიკალ ორი გამწვენება და ყველას გისურვებთ ამას. ძალიან დიდი მადლობა. დღევანდელი ინფორმაცია იმედი მაქვს რომ გამოგადგებათ და იმედი მაქვს რომ თქვენც გაგიჩნდებათ სურვილი თქვენს ინტერიერსა თუ ექსტერიერში გქონდეთ ესეთი ლამაზი ვერტიკალური კედლები. უღრმესი მადლობა, მანი.